გადაცემა შეიცავს კომერციული შინაარსის ინფორმაციას. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ. სამედიცინო გადაცემა პრევენცია. გაიგეთ უფრო მეტი სხვადასხვა დაავადებებზე და მათთან ბრძოლის მეთოდებზე. მიიღეთ სასარგებლო რჩევები თქვენი ჯანმრთელობისთვის. FM 92.3. გამარჯობა, პირდაპირ ეთერზეა ჯორჯიან ტაიმსი. თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას პრევენცია მტკივნეული თემები და პროფესიონალი ექიმის რჩევები სამედიცინო გადაცემაში პრევენცია მულტიმედია პლატფორმაზე FM 92 და 3. გადაცემის თემები: რა მეთოდები არსებობს საქართველოში უშვილობის სამკურნალოდ, საზოგადოების დამოკიდებულება ინვიტრო განაყოფიერებისადმი, რა იყო ადრე, რა შეიცვალა დღეს და როგორი სურათი გვაქვს ამ საკითხთან მიმართებაში, ინვიტრო განაყოფიერებისადმი როლი შობადობაში, რას ნიშნავს მოიპოვო პაციენტის ნდობა და იყო ამ ბაზარზე და როგორც ვაანონსებდით, გადაცემა პრევენციის სტუმარი გახლავთ ქალბატონი ნატალია ხონელიძე, კლინიკა ლიდერმედის ერთ-ერთი დამფუძნებელი, მიანგინეკოლოგი, რეპროდუქტოლოგი, პროფესორი, ადამიანი, რომლის დამსახურება არა მარტო საქართველოში, არამედ მთელს ამიერკავკასიაში პირველი ეგრეთ წოდებული სინჯარის ბავშვის დაბადება. მაშასე გვისმინეთ FM 92-სა და 3-ზე, დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 281-0101, ან გვიყურეთ Facebook-ის ვებგვერდზე და მოგწერეთ შეკითხვები. დღეისათვის უშვილობა მთელი მსოფლიოსათვის საკმაოდ აქტუალურ პრობლემად იქცა, თუმცა 21 საუკუნეში სამედიცინო სფეროში არსებული ინოვაციების საშუალებით ამ პრობლემის გადაჭრა შესაძლებელი გახდა ინვიტრო განაყოფიერებით, რეპროდუქციულ მედიცინასა და ზოგადად ინვიტრო განაყოფიერებაში მნიშვნელოვანია სხვადასხვა კვლევების ჩატარება და იმ თანამედროვე მეთოდოლოგიის გამოყენება, რაც სასურველი შედეგის მიღებას უზრუნველყოფს. სწორედ ამ პრინციპით შევარჩიეთ ჩვენ დღევანდელი ჩვენი გადაცემის პრევენციის სტუმარი ქალბატონი ნატალია ხონელიძე, რომელიც გახლავთ ამ დარგის ერთ-ერთი პიონერი და გამორჩეული ლიდერი და დღეს უკვე ლიდერმედის დამფუძნებელი. ქალბატონი ნატალია, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მობრძანდით ჩვენთან სტუდიაში. ქალბატონი ნატალია, დავიწყოთ საუბარი ხელოვნური განაყოფიერების პირველ ნაბიჯებზე. რა არის ინვიტრო განაყოფიერება, როდის მიმართავენ ხელოვნურ განაყოფიერებას და აქვე თქვენ ის ადამიანი ხართ, ვინც უშუალოდ იყავით შემხებლობაში, რა ეტაპები გაიარა ქართულ მედიცინაში ამ პროცესმა, რა წინააღმდეგობები, რა სტერეოტიპები გვხვდებოდათ აი ამ ხელოვნური განაყოფიერების პირველად ეტაპზე? კი, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში სტუდიაში მოწვევისათვის. მინდა ვისარგებლო შემთხვევით, მადლობა გადაუხადო ასევე ჩვენს მსმენელებს, მადლობა გადაუხადო მაყურებლებს და ვუსურვო ყველას ამ მძიმე ჟამს, ამ ინფექციის წარმატებით გადატანა და გისურვოთ ყველას ოჯახში სითბო, სიყვარული და რაც მთავარია ჯანმრთელობა. დიდი მადლობა თქვენს ასევე. დიახ. რაც შეეხება ინვიტრო განაყოფიერებას, აბსოლუტურად სწორად ბრძანეთ, რომ მართლა ძალიან ბევრი ეტაპი გაიარა ინვიტრო განაყოფიერებამ, სანამ იგი ჩამოყალიბდებოდა ისეთი სახით, როგორიც დღეს არის. და დღეს არის ისეთი სახით, როგორიც იგი განვითარებულია ევროპის საუკეთესო ქვეყნებში და ამერიკის შეერთებულ შტატებში. ზუსტად იგივე მიმართულებებია დანერგილი აქ საქართველოში, კერძოდ ჩვენს კლინიკაში, კლინიკა ლიდერმედში და მის ინვიტრო განაყოფიერების ცენტრში. ეს ის ცენტრია, რაც თქვენთვის კარგად არის ცნობილი, კლინიკა ინვიტროს სახელწოდებით. ეტაპები, აი როგორც მოგახსენეთ, ძალიან გრძელია, ძალიან რთული იყო და მინდა გავიხსენო რაღაც პრეისტორია ამ მეთოდის განვითარებისა საქართველოში. ეს იყო 90-იანი წლები და მოგეხსენებათ რა იყო 90-იანი წლებში, ზოგადად ყველა დარგში, კი ბატონო, სრული სტაგნაცია ქვეყანაში, არა დენი, არა შუქი, არა წყალი, არაფერი. მაშინ მუშაობდი ჯორდანიას ინსტიტუტში და ჩვენი დირექტორი გახდათ არჩილ ხომასურიძე, რომელიც იმ დროს იყო ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ბორდის წევრი და მშვენიერ დღეს ჩამოვიდა ერთ-ერთი საერთაშორისო სიმპოზიუმიდან დაგვიძახა მე, გია ცაგარეიშვილს და კიდე რამოდენიმე თანამშრომლებს, რომლებიც სამწუხაროდ ვერ შემოგვიერთდნენ იმ პერიოდში. ძირითადი მაინც ასე ვთქვათ სტაფი ვიყავით მე და გია და ემბრიოლოგი ქალბატონი მაია ქოიავა, რომელიც დღეს ლიდერმედის აქტიური ემბრიოლოგია და განყოფილების ხელმძღვანელია ჩვენს კლინიკაში. და გვეუბნება, რომ მოკლედ თქვენ უნდა გააკეთოთ ინვიტრო განაყოფიერების განყოფილება ამ ცენტრში და დაიწყეთ უკვე დღეიდანვე მუშაობა და მოგეხსენებათ რა რთული იქნებოდა მუშაობის დაწყება, იმიტომ რომ გვსმენია რა თქმა უნდა ინვიტრო განაყოფიერებაზე, თუმცა არ აგვყავს
თანამოაზრეები, არ აკვავს პედაგოგები, რომლებიც გვასწავლიან ამ მეთოდს, არ აკვავს ასე ვთქვათ, მიმთითებელი და რაც მთავარია, ძალიან ვიწრო კავშირებია უცხოეთთან. დიახ. Ну, დავიწყეთ მოძიება, პირველ რიგში მოგეხსენებათ ფინანსების, შემდეგ გზების, სად ვის დავკავშირებოდით, საწავსულიყავით და ну, ფინანსები ჩვენი მშობლების დახმარებით, ასე ვთქვათ, აღმოვაჩინეთ მე და გია საგარეიშვილმა და გავემგზავრეთ საფრანგეთში. დიახ. გია წავიდა რუსეთში, მე წავედი საფრანგეთში, მეც და მაია ქოიავა ჩემი უკვე არსებობდა ხო ეს გამოცდილება? აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ პირველი სინჯარის ბავშვი მსოფლიოში დაიბადა და 78 წელს ინგლისში ბორნჰოლში. დღეს 40 წელზე მეტია ეს ქალბატონი და ყავს შვილი, რა თქმა უნდა. და ყველაფერი კარგად მიდის ამ მიმართულებით დღემდე 8 მილიონზე მეტი ბავშვია დაბადებული. ამ მეთოდით, ასე რომ პოპულარიზაცია ძალიან მაღალია. და მინდა გითხრათ დიდი სიამაყით, რომ ის რომ საქართველოში დღეს პოპულარულია ინვიტრო განაყოფიერება, ეს სწორედ ჩვენი გუნდის დამსახურებაა, იმიტომ რომ მართლა პირველები ვიყავით, ვინც გადავიარეთ ეს ძალიან დიდი ქარიშხალი, რასაც ქვია. მოკეთ მოგვეხმარა საფრანგეთში რეზო ბოჭორიშვილი, ყველასათვის კარგად ცნობილი ენდოსკოპიური გინეკოლოგიის ერთ-ერთი საუკეთესო წარმომადგენელი, ბატონო, რომელიც ამჟამადაც კლერმოფერაში მოღვაწეობს და არის ძალიან წარმატებული ექიმი და რეზო მოგვაწყო მოკეთ თავის ბინაში, სადაც მისი ოჯახი ცხოვრობდა, შემდეგ გადავედით ჩვენი განყოფილების გამგის სახლში ჟან-ლუკთან და მოკეთ 2 თვის განმავლობაში ვიყავით მე და ქოიავა იქა და აი ესე შეერთებული ძალებით გია ჩამოვიდა რუსეთიდან, ჩვენ ჩავედით საფრანგეთიდან 2 თვის შემდეგ ჩამოვედით საქართველოში და რა უნდა დავიწყოთ ყველაფერი თავიდან. და ტყუილ არ ვახსენე ეს ინტერნეტი, არ არსებობდა ინტერნეტი, ანუ კომუნიკაცია ძალიან შეზღუდული იყო. მაგრამ იმისათვის რომ ააწყო ახალი ამისათვის ისევ ვიმეორეთ საჭიროა ფინანსები და აუცილებელია აპარატურა, ხო? დიახ. ეს აპარატურა არ არსებობდა, ჩვენ კი ჩამოვიტანეთ ბუკლეტები, ყველაფერი, ნუ ვერ ვიყიდეთ აპარატურა, იმიტომ რომ ამის თანხები არ არსებობდა მაშინ და იძულებულები გავხდით, რომ აი ჩვენი ძალებით მოგვეძია ეს აპარატურა და ესე იყო თუ ისე იყო, მოკლედ დავიწყეთ ყველაფერი ამაზე ძალიან სერიოზული მსჯელობა, ძალიან სერიოზული თეორიული და პრაქტიკული მომზადება, რომელიც მივიღეთ ამ ქვეყნებში და დავიწყეთ ამ საქმის კეთება. გარდა იმისა, რომ ანუ რატო იყო ძალიან რთული გზა, იმიტომ რომ არ არსებობდა ადგილი ამ პირობებში, ჩვენს პირობებში, ასე ვთქვათ, რომ არ არსებობდა ფარმაცევტული კომპანიები, რომლებიც შემოიტანდნენ მედიკამენტებს, არ არსებობდა აპარატურის შემძენი კომპანიები და რა თავარია სახარჯი მასალა და ამ დროს სახარჯ მასალაში ძალიან აგვეხმარა ჩვენი მაია ქოიავას ემბრიოლოგის მამა, რომელიც მუშაობდა მოსკოვში აეროპორტში და აი რის ვაი ვაგლახით, მოკლედ ამ სახარჯ მასალას გვიგზავნიდნენ მოსკოვიდან. მე მამამ გვიყიდა, მამა ჩემა, რომელიც ასევე მიან გინეკოლოგი იყო და ძალიან გვეხმარებოდა, ანუ მოკლედ ყველანაირად გიას მამაც, გიას მშობლები და მოკლედ ავაწყოთ ლაბორატორია. და არ დააყოვნა შედეგმაც და 2000 წელს დაიბადა პირველი სინჯარის ბავშვი საქართველოში, სწორედ ჩვენი გუნდის თაოსნობით, რომელიც იყო ერთადერთი არა მარტო საქართველოში, თქვენ სწორად ბრძანეთ, არამედ ამიერკავკასიის ქვეყნებშიც. და აი აქედან მოყოლებული, ასე ვთქვათ, აი ამდენი წელი გავიდა და საქართველოში უკვე ძალიან ბევრი 1000-ით ზუსტი სტატისტიკა არ აგვაქვს სამწუხაროდ, იმიტომ რომ რეგისტრში არ არის ზუსტი მონაცემები იმის შესახებ თუ რამდენი ბავშვია დაბადებული საქართველოში, მაგრამ ნუ ჩვენი მონაცემებით 5000-ზე მეტი ბავშვი დაბადებული ინვიტრო განაყოფიერების წყარობით. და რაც მთავარია, თუ პირველი კლინიკა და ერთადერთი კლინიკა ვიყავით 2000 წელს, ეხლა 15-ზე მეტი კლინიკაა საქართველოში, რაც ცოტათი მეტია, მაგრამ ნუ ყველას თავისი მომხმარებელი ყავს, ასე ვთქვათ. დიახ, თუმცა თავის მხრივ თუ კი ბაზარი უშვილობასთან ბრძოლის წინამდე გითხოვს ამას, თავისთავად ეს ძალიან მისასალმებელია, მაგრამ ქაბატონატო, თქვენ გააფართოვეთ მულტიპროფილურები გახდით და ძალიან საინტერესო კონგლომერატი წარმოგვიდგინეთ იმ თვალსაზრისით, რომ ანუ აი ახლაც კითხვებიც მოდის, რომ აი ქაბატონატო, თქვენთან რომ ხელოვნური განაყოფიერების პროცესი ჩავიტაროთ, თუ შეღავათები მშობიარობაზე ხო გვექნება, ანუ თქვენ აი ახლა უკვე სამედიცინო თვალსაზრისით სხვა სერვისის შემოგთავაზეთ, ანუ მულტიპროფილურად ხდება, ყველაფერი არის
ფაქტობრივად რაც ქალის განაყოფიერება, შემდეგ მშობიარობის პროცესს, შემდეგ გინეკოლოგიურ მომსახურებას უკავშირდება ერთ სივრცეშია წარმოდგენილი ლიდერმედის სახით, ხო? იცით რა, აი ალბათ თვითონ სათაურის მიუთითებს ლიდერმედი, თვითონ სახელწოდება ლიდერი. ჩვენ ნამდვილად მკრეხელობით არ ვიტყვი, მაგრამ ალბათ გვეკუთვნოდა ამ სათაურის დარქმევა ჩვენი კლინიკისთვის. ასე ვთქვათ, იმდენად რამდენადაც მართლა ლიდერები ვართ ხელოვნური განაყოფიერების დარგში და ეს ასე ვთქვათ, აზრი წამოვიდა სწორედ პაციენტებიდან, იმიტომ რომ ყველა ჩვენი პაციენტი, რომელიც ჩვენთან იტარებს მკურნალობას და ინვიტრო განაყოფიერებას და რჩება ორსულას, ყოველთვის აი ამდენი წლის მანძილზე, ხო? კითხულობდა, რომ აი თქვენ არ გააკეთებთ სამშობიაროს, თქვენთან რო შეიძლებაოდეს მშობიარობა, რომ ძალიან კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ თქვენც იქ ახართ. ეხლა რა ხდება? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ატმოსფეროს გარემოს, დამოკიდებულებას, სითბოს, აი ყველა ნიუანსი ძალიან მნიშვნელოვანია ამ ჩვენ საქმეში და ასეთივე მნიშვნელოვანია აი ამ სიმწრით, ასე ვთქვათ, მიღებული ორსულობა. მერე რაღაც დაუთმო სხვა ცოტა ისეთი უხეში სიტყვა, მაგრამ აი გადაამისამართო სხვა კლინიკაში, სადაც არაჩვეულებრივად მოუვლიან, მაგრამ აი ის ატმოსფერო და ის განწყობა პაციენტს არ ექნება. თან იცით, როდესაც პაციენტი უკვე ექიმა იქ თვითონ იცის ორგანულადაც, სასურველია რომ ამ პროცესს, შემდეგ მშობიარობის, ამ ორსულობის ეტაპებს, სემესტრებს და მთელ ამ პროცედურას გადიოდეს ექიმი, ვინც უფრო ჩახედულია, ხო? კი, მით უმეტეს იმ შემთხვევაში, როდესაც არსებობს კლინიკაში ანტენატალური მეთვალყურეობა. აი მაისის ბოლოდან ჩვენ უკვე ჩართული ვიქნებით ანტენატალურ მეთვალყურეობაში, გაიხსნება, ჯერ არ არის სამშობიარო გახსნილი და მაისის ბოლოდან იგეგმება სამშობიაროს გახსნას. თუმცა იქ ჩვეულებრივად ქალბატონებსაც შეძლებათ, ხომ? არ არის აუცილებელი, რომ ბუნებრივი მშობიარობის და დაურსულების შემთხვევაში ჩვეულებრივი სერვისი იქნება. აუცილებლად. ნუ ეს განწყობა იყო ესეთი, რომ ჩვენი პაციენტებს მომსახურებოდით ძალიან მაღალ დონეზე, მაგრამ აბსოლუტურად ყველა რაიონში, ყველა რეგიონიდან ჩვეულებრივად ბუნებრივი გზით დაურსულებულ ორსულსაც შეიძლება ჩვენთან მშობიარობა და აი ეს არის ციკლის დამთავრება, ასე ვთქვათ. პაციენტი მოდის, იტარებს მედიკამენტოზურ მკურნალობას უნაყოფობის გამო თუ ლაპარასკოპიულ ქირურგიას თუ ქირურგიულ ჩარევას, ანუ თუ ინვიტრო განაყოფიერებას, ყველა შემთხვევაში ჩვენ მივდივართ მშობიარობამდე და შემდეგ რაც მთავარია პედიატრის მომსახურებამდე. იცით რა მაინტერესებს? მასშტაბურმა მულტიცენტრულმა კვლევებმა აჩვენა ქალბატონატო, რომ არავითარი განსხვავება, ეს მე მინდა სამედიცინო გადაცემებში თვითონ ექიმებთან ეს კულტურა არსებობდეს, რომ არ არსებობს ფიზიოლოგიურად დაბადებულ და ინვიტრო განაყოფიერებით დაბადებულ ბავშვებს შორის. ეს არის აბსოლუტურად იდენტური ადამიანი ბიოლოგიურად. ეს უკვე მულტიცენტრულმა კვლევებმაც, სოფლიო საერთაშორისო კვლევებმა აჩვენა. ყველაზე ცნობილმა კვლევა. პირიქით მინდა გითხრათ, რომ იქ რამდენადაც ახლა ჩემი ასე ვთქვა დილეტანტის დამოკიდებულებით იქ გაცილებით სპერმა უფრო ხარისხიანი და გამორჩეულიც არის, როგორც ვიცი, ამ პროცესში, ვიდრე ჩასახვა ხდება, განსაკუთრებულად მუშაობს სამედიცინო ჯგუფი ამ მიმართულებით. კი ბატონო. აი თვითონ რა პროცედურებს მოიცავს ინვიტრო განაყოფიერება და ამაზე ძალიან. კი ბატონო. ანუ რაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. როდესაც პაციენტი ჩვენთან მოდის, მას უკვე ნაცადი აქვს ძალიან ბევრი პროცედურა, ბევრი მეთოდი, ასე ვთქვათ, უშულობის სამკურნალოდ და პაციენტი უშუალოდ მოდის ინვიტრო განაყოფიერების ჩატარების მიზნით. მაგრამ ძალიან ბევრ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ პაციენტს რომც კონდეს გადაწყვეტილი, რომ ჩაიტაროს ინვიტრო, მე ვიძახი უშუალოდ ინვიტრო განაყოფიერების განყოფილებაში. თუმცა ჩვენ გვყავს გინეკოლოგები, ასევე თუნდაც ამ განყოფილების ექიმები, რომლებიც ჩვეულებრივად უშულობის პრობლემაზე მუშაობენ და საერთოდ არ არის აუცილებელი, რომ მხოლოდ და მხოლოდ ამ ექიმს მიმართოს ინვიტრო განაყოფიერების მიზნით. ჩვენი პრიორიტეტი კლინიკა ლიდერმედისთან, თუნდაც ინვიტრო კლინიკის, რომელშიც ჩვენ ვიყავით და ეხა ამჟამად უკვე ინვიტრო განაყოფიერების ცენტრის, არის პაციენტებს მივცეთ მაქსიმალური, რაც ჩვენ შეგვიძლია. და თუ არ არის საჭირო ინვიტრო განაყოფიერება, მას არავითარ შემთხვევაში არ ჩაუტარდება ინვიტრო განაყოფიერება. როც მოგმართონ ჩვენ მაინც ყველა გამოკვლევას უტარებთ, აი რატომ არის? აი როცა ყველა რესურსი ამოწურულია, ექიმთა ჯგუფი მას შემდეგ სვამს საკითხს უკვე ამ მეთოდით. რამდენიც გინდათ, იმდენი შემთხვევა ყოფილა, პაციენტი მოსულა წინასწარ განწყობით, რომ ინვიტრო განაყოფიერებას ჩაიტარებს და ჩვენი დანიშნული მკურნალობის შედეგად იგი ფეხმძიმედ რჩება 2-3 თვეში. აი როცა უკვე გეგმავთ, რომ მოდით 2-3 თვის
განმავლობაში გავიაროთ მკურნალობის მედიკამენტოზური ქირურგიული მეთოდი თუ საჭიროა აუცილებლად და მერე უკვე 2-3 თვეში გადავიდეთ ინვიტრო განაყოფიერებაზე, აღმოჩნდება რომ პაციენტი მოდის მკურნალობის შემდეგ ორსული და ეს არის ძალიან მაგარი. თუ შეიძლება რომ ყურსასმენი გაიკეთოთ, ზარია ეთერში და დიახ, ისმენ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. მაინტერესებს ინსულინ რეზისტენტობის დროს თუ შეიძლება დაფეხმძიმება და თუ უშლის ნაყოფის განვითარებას ხელს. რა თქმა უნდა, ერთადერთი მიზეზი, რომ სწორად არ მოხდეს დაუშვათ განაყოფიერების პროცესი, ანუ შეუშალოს განაყოფიერების პროცესი, რომელიმე რეპროდუქციულმა სისტემამ, ეს არის სწორედ ინსულინ რეზისტენტობა. აუცილებლად უნდა აღმოიფხვრას ეს პრობლემა. ესეც რა თქმა უნდა ჩვენ კლინიკაში ხდება და ამის შემდეგ შეიძლება თავისთავადაც აი იმ თემას, რასაც ახლა საუბრობდი, მიუბრუნდები ისევ რომ შეიძლება დარჩეთ თუ ფეხმძიმედ, თუ კი სხვა დანარჩენი პრობლემა არ არსებობს ინვიტრო განაყოფიერების გარეშე. კი ბატონო. შეგიძლიათ მოიხსნათ ყურსასმენი. ანუ საინტერესო თემაზე ვსაუბრობდით, ანუ რა ეტაპებს მოიცავს ქალბატონატო ეს IVF ხელოვნური განაყოფიერების ასე ვთქვათ სამედიცინო პროცედურები. კი, ძირითადი ეტაპი მაინც არის აი გამოკვლევის ეტაპი, რომელსაც სჭირდება 1 თვის მანძილზე, გამოკლებებსაც ვაკეთებთ და ასევე ვაკეთებთ მენსტრუალურ ციკლზე დაკვირვებას, ულტრაბგერით გამოკვლევას და ასე შემდეგ, ისმება დიაგნოზი 1 თვის განმავლობაში და ამის შემდეგ ამ დიაგნოზის მიხედვით ხდება ან გადავდივართ ინვიტრო განაყოფიერებაზე, ან ვუნიშნავთ მედიკამენტოზურ მკურნალობას, ან თუ საჭიროა ხდება ქირურგიული ჩარევა. რაც შეეხება ინვიტრო განაყოფიერების პროცედურებს, თვითონ უშუალოდ ინვიტრო განაყოფიერების პროცედურებს, ეს არის ის პირველი მოსამზადებელი ეტაპი, მანამ სანამ საჭიროა კვერცხუჯედის აღება, შემდეგ უკვე როდესაც კვერცხუჯედი იღება, ავიღებთ, ანუ მოხდება უკვე ეს манипуляция, ასე ვთქვათ, პარალელურად მეუღლეც, რა თქმა უნდა, გამოკვლეულია, რა თქმა უნდა, ყველაფერი ჩატარებული აქვს, სპერმა ნანახი გვაქვს წინასწარ ვიცით რა მეთოდით ვამუშავებთ მეუღლის სპერმას და ხდება განაყოფიერების პროცესი. ამის შემდეგ უკვე განაყოფიერებული ემბრიონი, კვერცხუჯედი, ანუ უკვე ჩამოყალიბებული ემბრიონი, ან იყინება და თუ ამის საშუალებას გვაძლევს ადამიანის ქალბატონის ორგანიზმი, გადადის საშოსნოს წყურში. თუ არა და გაყინვის შემდეგ, როცა უნდა პაციენტი ზარია პირდაპირ ეთერში. დიახ, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო, გამარჯობათ. გამარჯობათ. თქვენ კლინიკაში თუ ხდება სპერმის მორფოლოგიური სკრინინგი და ტეტრად სად არის? მადლობა. ეს არის ბოხუას 21 ნომერში ექსპერტიზის, სამედიცინო ექსპერტიზის გვერდზე, რა თქმა უნდა, სპერმის გამოკვლევა ხდება აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე და მხოლოდ ამის შემდეგ დაისმება დიაგნოზი და რა თქმა უნდა შეგიძლიათ მოგმართოთ. დიახ, დიდი მადლობა. ქალბატონატო, ვიდრე რეკლამაზე გავათ 1 წუთი დაგვრჩა ჩვენ. აი მაინც თქვენი აზრით ინვიტრო განაყოფიერების როლი შობადობაში რამდენად გაზრდილია საქართველოს? რა თქმა უნდა, გაზრდილია სტატისტიკურად, თქვენ თავად ბძანეთ თავიდან გახსოვთ ალბათ, რომ აი ეს მენტალობა, განსაკუთრებით მამაკაცებში იყო აი ძალიან ისეთია, დახშული შეიძლება ითქვას, ქალბატონების როლი უფრო მზარდია მიმართულებით, მაგრამ ახლა ყველანაირად შეიცვალა ეს ალბათ მედია პროპაგანდის თემაც არის და საერთოდ ზოგადად საგანმანათლებლო გობრივია და ალბათ ამიტომ შედეგობრივზე შემიძლია ვთქვა რომ მეტად აქ არის კიდე სხვა ფაქტორები. ანუ ფაქტორები ანუ ეს პირველ რიგში დაკავშირებული არის იმ გლობალიზაციასთან, რაც ხდება მსოფლიოში, იმ ინდუსტრიალიზაციასთან, რაც ხდება, ქალების და ოჯახების მაქსიმალური ჩართვა, ასე ვთქვათ, ბიზნესში და საქმიან სფეროში, რაც ოჯახის შობადობის რეგულაციის გადანაცვლება, ოჯახის დაგეგმვის გადავადება ხდება. ბიზნესისგან და სამსახურიდან, ანუ უფრო მეტად უნდათ ქალებს გახდნენ ჩამოყალიბებულები, უკვე დასაქმებულები და მიაღწიონ თავიანთ წარმატებაზე, მხოლოდ ამის შემდეგ გეგმავენ ოჯახის დაგეგმვას აწარმოებენ მხოლოდ ამის შემდეგ. ამიტომაც სწორედ
ძალიან სწორადაც თვითონ მოსახლეობამაც მიაგნო იმას, რომ ის მეთოდი, რასაც ქვია კვერცხუჯედების ადრეულ პერიოდში გაყინვა, ანუ გაყინვა 35 წლამდე ან 38 წლამდე, რომ ახალგაზრდა კვერცხუჯედი გაიყინოს და მხოლოდ იმის შემდეგ განაყოფიერდეს, რაც წყვილი დაგეგმავს უკვე თავისი გენეტიკური შვილის ყოლას, აი ეს არის ძალიან სწორი და ძალიან სამართლიანი დამოკიდებულება ამ მეთოდის მიმართ და სხვათა შორის ეს მეთოდი პოპულარული ხდება თანდათან უკვე საქართველოშიც. ანუ აი ამის შედეგად, რასაც თქვენ ბრძანებდით ახლა, პოპულარიზაცია მართლა ძალიან გაიზარა. ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ იმდენად განვითარდა ეს მეთოდი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მიმართავს ამ მეთოდს, ძალიან ბევრი ბავშვი დაიბადა და რაც შეეხება იმ დემოგრაფიულ პირობებს, რასაც თქვენ იძახის და დემოგრაფიულ მაჩვენებლებს, თავიდან რამდენიმე წლის განმავლობაში პირველი სინჯარის ბავშვის დაბადებიდან ითვლებოდა, რომ ინვიტრო განაყოფიერების შედეგი არ ახდენს გავლენას დემოგრაფიულ პირობებზე, იმიტომ რომ დემოგრაფიულ მაჩვენებლებზე ეს ბუნებრივიც არის. როდესაც ქვეყანაში ტარდება და კლინიკაში ტარდება ერთი ინვიტრო განაყოფიერების მანიპულაცია თვეში ერთჯერ და ქვეყანაში ასე ვთქვათ 10 ან 15 თუნდაც 20 ინვიტრო განაყოფიერების მანიპულაცია ტარდება, ბუნებრივია ეს დემოგრაფიულ მაჩვენებელზე ვერ მოახდენს გავლენას. მაგრამ აი ყველაფერი ამ მიზეზებიდან გამომდინარე, დღეს მსოფლიოში იმდენად პოპულარულია ეს მეთოდი, რომ უკვე საკმაოდ ისეთი მართლა მოახდინა დემოგრაფიულ მაჩვენებელზე გავლენა მთელს მსოფლიოში და ბუნებრივია საქართველოშიც ამის ზუსტი სტატისტიკა ალბათ როდესღაც იქნება და ჩვენც გავიგებთ ამ სტატისტიკურ მაჩვენებლებს და საინტერესო თემა ის რომ ინვიტრო განაყოფიერების პროცედურების რაოდენობა 15%-ით უკვე გამოთვლილია 2026 წლამდე 15%-ით გაიზრდება. აი ავსტრალიაში ძალიან პოპულარულია მაგალითად და ითვლება რომ 20 დაბადებული ბავშვიდან ერთი დაბადებული ბავშვი არის ინვიტრო განაყოფიერებით. ეს თითქმის წარმოუდგენელი იყო ერთი ათეული წლის წინ და თუნდაც 8 წლის წინ. თქვენ ფიქრობთ რომ ასე იყო ფაქტორები, ასე ვთქვათ, აი ეს ძალიან მზარდი ონკოლოგიური დაავადებები განაპირობებს ამ ფაქტორს, ხო? კი, რა თქმა უნდა განაპირობებს ამ ფაქტორს და სოციალური პირობები პირველ რიგში. დიახ. ზარია ისევ ეთერში, ზარები. ძალიან ბევრი შემომდის რომ ვერ ვრეკავთ და რატომ ხდება ხაზის დაკავება. დიახ, გისმენთ თქვენ ეთერში ხართ? მოგესალმებით. კითხვა ექნება ასეთი პრობლემა აქვს მეუღლეს და ზოგადად ოჯახში და აუცილებელი თუ არა კონსულტაციაზე მეუღლის ან მამაკაცის მოსვლაც. იცით იმდენად რამდენადაც ახლა კოვიდის მდგომარეობაა და შეზღუდულია საერთოდ ორი პაციენტის ერთად შემოსვლა ეს ისეთი პროცესია ინვიტრო განაყოფიერება მაინც წყვილი უნდა იყოს ერთად ამიტომ იმდენად რამდენადაც აი სკრინინგი კოვიდის კლინიკაში მიმდინარეობს პრინციპში ყველა პირობა იმისათვის რომ წყვილმა ერთად მოგმართოთ სასურველია თუმცა ნუ შეიძლება მარტო მეუღლე მოვიდეს თქვენი ანალიზებიც, როცა მიმართავთ ექიმს, აუცილებლად წამოიღეთ და შეგვიძლია, თქვენს გარეშე განვიხილოთ. თუმცა სასურველია, რომ ორივენი ერთად იყვნენ. ზარია კიდევ ეთერში. გისმენთ? გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. არის ზარი ეთერში, ვთხოვ რეჟისორს. დიახ, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ, მოგესალმებით. კითხვა მაქვს თქვენს ექიმთან, ესე იგი ვარ დაახლოებით 40 წლის, 40-დან 43 წლამდე ასე. და ჩემს არ აქვს არანაირი პრობლემა და რამდენად დგას ახლა კითხვის ნიშნის ქვეშ ის რომ მე შევძლებ ვთქვათ ბავშვის გაჩენას და თუ მჭირდება უკვე რაიმე ხელოვნური ჩარევა. იცით რა ესე წინასწარ საერთოდ გავს დიახ, აი ესე წინასწარ, რა თქმა უნდა ვერ გეტყვით, შეძლებთ თუ არა და იმედია შეძლებთ. აუცილებელია გამოკვლევების ჩატარება, ასაკი ნამდვილად არის, რეპროდუქციული ასაკის ზღვრისკენ ახართ უკვე, მაგრამ თუ თქვენ ყველა ანალიზი ნორმაში გაქვთ და ეხლა მე ხო არ ვიცი თქვენი პრეისტორია, ანამნეზი არ ვიცი, რატომაც არ ხდება ამჯერად ორსულობა. ჯერ უნდა დავადგინოთ, რატომ არ მოხდა ორსულობა, თუ არ მოხდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში და მხოლოდ ამის შემდეგ უკვე ვიფიქრებთ ინვიტრო განაყოფიერებას. თუმცა ესეც უნდა თქვა რომ ინვიტრო განაყოფიერება პანაცეა არ არის და ვერ გეტყვით რომ ყველა პაციენტი ვინც ბუნებრივად არ დარჩა
ფეხმძიმედ ის აუცილებლად ინვიტრო განაყოფიერებით დარჩება ფეხმძიმედ, მაგრამ ის მიმართულებები კიდევ ვიმეორებ, რა მიმართულებაც მსოფლიოში არსებობს ჩვენს კლინიკაშიც და ასე რომ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის რომ მივიღოთ შედეგი, თუმცა ეს მაინც აბსოლუტურად პაციენტის მდგომარეობაზეა დამოკიდებული. ასე რომ ზარია კიდევ ეთერში ძალიან ბევრი ზარებია. დიახ, გისმენთ? მოგესალმებით. შეკითხვა მაქვს ექიმთან თუ შეიძლება. ვარ 39 წლის, მყავს ერთი შვილი, 18 წლის და მეორე ოსულობა არ არის ჯერჯერობით და თუ მაქვს შანსი თქვა უნდა მოვიდე ისევ რეპროდუქტოლოგთან თუ რა შეიძლება რომ გავაკეთო. მეორე ოსულობა არ მქონია. დიახ, აუცილებლად უნდა მოხვიდეს, ჯერ დავადგინოთ, რამდენი ხანი გავიდა, რაც თქვენ სქესობრივ ცხოვრებას ეწევით და ცდილობთ დაურსულებას, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ცდილობთ, შეიძლება მინიმალური ხელშეწყობაა საჭირო, რომ დარჩეთ ფეხმძიმედ და თუ არ დარჩებით კიდევ ალტერნატიული მეთოდებიც, რა თქმა უნდა, არსებობს. რა თქმა უნდა, ცადოთ, იმიტომ რომ 39 წელიც უკვე საკმაოდ ისეთი მაღალი რეპროდუქციული ასაკია და მით უმეტეს თუ გავისთვალისწინებთ კავკასიურ რეგიონს, სადაც ეს ასაკი მართლა ასაკად ითვლება ჩვენი სტატისტიკის და ჩვენი კვლევების შედეგად, ნამდვილად ღირს რომ მიხვდეთ რეპროდუქტოლოგთან. ზარია კიდევ ეთერში, დიახ. გისმენთ? რეჟისორს თხოვმაც არის ხაზზე მსმენელი, დიახ. გისმენთ? გამარჯობა, ერთი შეკითხვა მაქვს თუ შეიძლება. დიახ. ექიმთან, ჩემი ქალიშვილი გათხოვილია 3 წელია. ყველაფერი წესრიგში გვყავდა ჩვეულებრივად ექიმთან, გინეკოლოგთან, რამდენიმესთან. ჩაუტარდა ეხოსკოპიური გამოკვლევებით, სხვა რაც საჭირო იყო ყველაფერი. ასაკი ქალბატონო? 24 წლის არის. დიახ. მეუღლეც მას ნორმალურია, მისი სპერმაც ასე ვთქვათ, შესწავლილი იყო, ყველაფერი ნორმალურია, მაგრამ აი 3 წელიწადია და ორსულობა არ დადგა. უკვე უნდა ვიფიქროთ სხვა მეთოდებზე თუ ისე უნდა მილები გამოიკვლიეთ? კი, ყველაფერი გამოკვლეული, ყველაფერი გამტარიანობა გამოკვლეული. იცით რა, უფლიანი იქნება თუ მობძანდებით, ჯერ ვიფიქროთ, კარგად ხალბატონო, მიუთითეთ, იმიტომ რომ ეწერებიან, რომ მისამართი. 21-ია, ესა სამედიცინო ექსპერტიზის გვერდზეა, ეს ჩვენი შენობა, კლინიკა ლიდერმედი. უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ რადგანაც ყველაფერი გამოკვლეულია, როგორც ქალის მხრივ, ასევე მამაკაცის მხრივ, მაინც უფლიანი იქნება, რომ გადავხედოთ აი იმ ანალიზებს, შეიძლება აი ერთმა მინიშნებამ რეპროდუქტოლოგისა დაუშვათ თუნდაც სხვა რა თქმა უნდა დიდ პატივსცემ იმ არჩევას რომელიც თქვენ გააკეთეთ თუ ეხა მობძანდებით ჩვენს კლინიკაში შესაძლებელია აი რაღაცა ერთი ნიუანსიც კი და საქმე დაიძრას წინ თუ არა და შეიძლება მიმართოთ ხელოვნურ ინსემინაციას ჯერ იმიტომ რომ ნამდვილად არ გჭირდება განაყოფიერება და მე ვნახოთ მადლობა ზარისათვის, დიდი მადლობა რომ გვისმენთ და გვიყურებთ. ქალბატონო ნატალია, ძალიან ბევრი კითხვებია Facebook-ზეც, მაგრამ ზარს ვანიჭებთ, ისევ უნდა გაიკეთოთ ყურსასმენი. ბოდიშს ვიხდი, იმიტომ რომ ქრონომეტრაჟი არ გვაძლევს საშუალებას, ბევრი იწერება, რომ ვერ ბრეკავო და ალბათ ზარის დაკავების გამო. დიახ, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. 4 წლის ორსული ვარ და დამიგვინეს მცირე მენჯის ხურს ვარიკოდი და მაინტერესებს რამდენად საში შედასაყურადღებო ეს არის ჩემთვის ან ბავშვისთვის და თუ შეიძლება ეს საკეისრო ჩვენება იყოს. მადლობა ზარისათვის. საკეისრო ჩვენება იქნება ნამდვილად, ალბათ თქვენი გინეკოლოგიც გეტყოდათ, გააჩნია როგორი ვარიკოზია გამოხატული, აი ძალიან რთული მდგომარეობა უნდა იყოს ამ ვარიკოზის ხრივ რომ თქვენ საკეისრო ჩვენება გქონდეთ, ეს მაინც უპირატესად არის თქვენი უშუალო მიან გინეკოლოგის გადასაწყვეტი. ეხლა ესე ნამდვილად მე სამწუხაროდ ვერ გეტყვით. მადლობა. ქალბატონო ნატალია, თუ თქვენ არ გსურთ რაიმეს დამატება, არის კითხვები Facebook-ზე შემოსული, რომ დავიწყოთ პასუხების გაცემა. ესე იგი კიდევ გვაქვს ესეთი კითხვა, 20 სანტიმეტრი ფოლიკული უკვე გადამწიფებლად ითვლებაო? არ ითვლება გადამწიფებლად. არ ითვლება, კი ბატონო. ქალბატონო ნატალია, მაინტერესებს ლაქტაციის პერიოდი არის თუ არა ერთგვარი თავდაცვა დაურსულების გამყავს 3 თვის პატარა მენსტრუაციული ციკლი ჯერ არ მქონია ლაქტაციის დროს სპირალი რამდენად გამართლებულიაო? იცით რა, ლაქტაციის პერიოდში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორ ძუძუთის სწორ კვებას. თუ თქვენ აბსოლუტურად ყველა აი იმ საათობრივ ფარგლებს იცავთ, რაც გულისხმობს სრულ ლაქტაციას, რა თქმა უნდა 100%-ით ახარ დაცული არასასურველი ორსულობისაგან. თუ კი გამოტოვება ხდება ამ ლაქტაციის პერიოდში ძუძუთი კვების, მაშინ შესაძლებელია 3 თვის მერე რისკი გექნეთ
ნამდვილად არასასრული ორსულობის და სპირალისიც რა თქმა უნდა მიმართოთ გინეკოლოგს. ქალბატონ ნატო ვარ 42 წლის დღეს მაქვს ციკლის მოსვლის დღე და BB ტესტმა ძალიან მკრთალი ხაზი აჩვენა ამ დილით როგორია დაურსულების შანსი ანტიმიულერი 1.89 ციკლის 27 დღეს ჩატარებული კვლევების შემდეგია 27 დღიანი ციკლი მახოთ TSH 202 FT4 17.4 ანტიპრო 12.09 და გლუკოზა 5 და 3 ინსულინის ფასტინგი ინსულინი უსმოზე 1.82 იცით რა ეს ალბათ გადაცდენის ფონზე გაქვთ თქვენ ჩატარებული ეს BB ტესტი რა თქმა უნდა შესაძლებელია იყოთ ორსული თუმცა სამწუხაროდ ზოგჯერ ხდება ცდომილებები აი ამ ტესტების და მაინც რამოდენიმე დღეში უნდა გაიმეოროთ და შემდეგ უკვე მიმართოთ ულტრაბგერით გამოკვლევას უპრიანი იქნება რომ თქვენ ალბათ ეს ბუნებრივ ციკლზე მოხდა ეს დაურსულება და რაიმე ჩარევა ანუ მედიკამენტოზური ჩარევა თქვენ არ ჩაგიტარებიათ აი როგორც კი გაიგებთ და აუცილებლად უნდა ჩაიტაროთ უკვე სისხლის ანალიზი ორსულობაზე ქორიონული გონადოტროპინის განსაზღვრა და ამის შემდეგ უნდა მიმართოთ აუცილებლად გინეკოლოგს იმიტომ რომ შეიძლება იყვითელი სხეულის ნაკლებობა იყოს შეიძლება დანიშნულების მოცემა დაგჭირდეთ და აუცილებლად უნდა მიხვიდეთ კლინიკაში კი ბატონო, გავიდეთ ახლა რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში დავბრუნდებით. გადაცემა შეიცავს კომერციული შინაარსის ინფორმაციას. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ. სამედიცინო გადაცემა პრევენცია. გაიგეთ უფრო მეტი სხვადასხვა დაავადებებზე და მათთან ბრძოლის მეთოდებზე. მიიღეთ სასარგებლო რჩევები თქვენი ჯანმრთელობისთვის. FM 92.3 ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერშია სამედიცინო გადაცემა პრევენცია მულტიმედია პლატფორმაზე FM 92 და 3 და Facebook-ის ვებგვერდზე როგორც უკვე ვაანონსებდით და როგორც გვისმენდით პრევენციის სტუმარი გახლავთ ნატალია ხონელიძე კლინიკა ლიდერმედის ერთ-ერთი დამფუძნებელი მეანგინეკოლოგი რეპროდუქტოლოგი პროფესორი რომლის დამსახურება არა მხოლოდ საქართველოში არამედ ამიერკავკასიის მასშტაბით პირველი სინჯარის ბავშვის დაბადება ტრადიციულად გვიყურებთ ჩვენ Facebook-ის ვებგვერდზე და გვწერთ შეკითხვებს ან გვისმენთ FM 92-სა და 3-ზე და გვირეკავთ ტელეფონის ნომერზე 291-0101 და რადგან ამ თემას მივადექით ეს პირველი სინჯარის ბავშვის დაბადებას ქალბატონ ნატალია მაინც სტიგმებზე მინდა გკითხოთ საქართველოა ეს კავკასია მთელი თავისი სტერეოტიპებით როგორი იყო საწყის ეტაპზე ამ სტიგმებთან შეჯახება თქვენ მოგიწევდათ ალბათ დიდი ბარიერების გადალახვა და ახლა რა სურათი გვაქვს თუ გაუმჯობესდა მენტალობა ამ მიმართულებით ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. სტიგმა არსებობს დღესაც. და ზოგადად არა მარტო ინვიტრო განაყოფიერების თემაა სტიგმა, თურმე. საერთოდ მამაკაცის მიღლობაც კი ხო და ქალბატონის უშვილობის თემა ხო საერთოდ. უშვილობის თემაა თურმე სტიგმა და ამაზე მუშაობს მთელი მსოფლიოს სააგენტოები, კომპანიები და ითვლება რომ აი უახლოეს პერიოდში ხა პანდემიამაც უშალა ყველაფერს სხვადასხვა მეთოდების პოპულარიზაციას მიდგომები შეცვალა ჯანდაცვის ორგანიზაციის გაწერილი გეგმაც კი შეცვალა ამ პანდემიამ და შესაბამისად აი ესეც შეიცვალა თორე იგეგმება ძალიან დიდი მხარდაჭერა უშვილო პაციენტებისადმი და არა დაუშვათ თუ აქამდე ძირითადი მიმართულება იყო შვილოს არასასრული ორსულობისაგან თავის შეკავება, კონტრაცეპტივებზე დაყრდნობა და მშობლობის რეგულაცია, ეს კონტრაცეპტივების გამოშვება და ამ პროპაგანდა როგორ დაიცვას ახალგაზრდამ არასრულწლოვანმა თავი არასასრული ორსულობისაგან ასე შემდეგ, აწი ძალიან დიდი მასშტაბით იგეგმება სწორედ აი ხელშეწყობა უშვილო პაციენტების მსოფლიო პროპაგანდა მომართულია ამისკენ ხო და კიდევ უფრო მეტად გაზიარდება ის პროპაგანდა იმიტომ რომ იმდენად რამდენადაც პრობლემა იყო ზუსტად არასასრული ორსულობის საგან თავის შეკავება და მასზე ძირითადი ყურადღება იყო გამახვილებული ამ თემაზე ეხლა უკვე ხელშეწყობა უშვილო პაციენტებისადმი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ძალიან დიდი ყურადღება ექცევა როგორც პაციენტების მხრიდან ასევე უნდა მიექცეს აუცილებლად სხვადასხვა სააგენტოების სხვადასხვა დაწესებულებების მხრიდანაც იმიტომ რომ ამ პაციენტებს რეალურად ჭირდება დახმარება და ძალიან ბევრია სამწუხაროდ აი სხვა შორის რა არის მინდა აღვნიშნო
აღნიშნო ეთერში, რომ ყველაზე უცნაური ის არის, რომ თავად ქალბატონებისგან, აი დედამთილებში არის განსაკუთრებით ეს სტიგმები, აი თავად ქალები არიან არასოლიდარულები, რომლებიც ამ დროს ასე ვთქვათ 5 წუთი არიან გადარჩენილი ანალოგიური პრობლემისგან, ხო? აი ახლა თუ შეიცვალა ეს მიდგომა, თუ მოდიან ხოლმე უკვე ვთქვათ ოჯახის წევრთან, დედამთილთან, ქმართან ერთად ამ თემების მოსაგვარებლად. რადიკალურად შეცვლილია. რადიკალურად შეცვლილია თუ ჩვენთან აი ჩვენი განყოფილება იყო ეზოში, აი ესეთ შედარებით მიფარებულ ადგილას, აი პირველად სადაც მუშაობდი და სადაც დავიწყეთ საერთოდ ეს ამ თემაზე მუშაობა და მე არ მახსოვს ისეთი შემთხვევა, რომ წყვილი აი ეს თამამად შემოსულიყოს საერთოდ ამ ინსტიტუტის ეზოში. ყოველთვის ან მოფარებული, ან როცა სიბნელე იქნებოდა დაგვირეკავდნენ წინასწარ რომ აი ამ დროს მოვალ, უნდა შეგვეყვანა თუ პაციენტი იყო ცალკე განსაკუთრებულ ოთახში და ასე შემდეგ. ძალიან სერიოზული სტიგმა იყო. სტიგმა იყო თქვენ წარმოიდგინეთ არა მარტო საქართველოს მოქალაქეებისათვის, არამედ ჩვენ ბევრი პაციენტი ყავდა მაშინ აზერბაიჯანიდან, იმიტომ რომ არ იყო იქ ინტროგანაყოფიერება. ბევრი პაციენტი ყავდა სომხეთიდანაც, აი 2000 წლებს ვიძახი, 2000, 2002, 2003, აი ჩვენი ბავშვები ზუსტად მაშინ გაჩნდნენ იქაც. პირველი ბავშვები, ასე ვთქვათ, ამიერკავკასიაში და აი იქაც სტიგმა იყო, რომ დოქტორ, ხომ არ იტყვით ამას და ხო არ გაამხელთ, რომ ჩვენ აი ესე ინვიტრო განაყოფიერება ჩავიტარეთ. რა შეეხება დღევანდელ დღეს, სტიგმა რა თქმა უნდა არსებობს, მაინც აი ეს ცნობილი სახე იქნება, გამოჩენილი ადამიანი იქნება, ჩვეულებრივი ადამიანი იქნება, თბილისიდან თუ რაიონიდან თუ სოფლიდან არ აქვს მნიშვნელობა, მაინც არსებობს ეს სტიგმა, რომ აი ხო არ იტყვით, რომ ინვიტრო განაყოფიერება დაუშვათ. მაგრამ ოჯახის წევრების დამოკიდებულებები შეიცვალა, ხო? რადიკალურად შეიცვალა. უშვილო დაბერდებოდნენ და წავიდოდნენ, ახლა ცვლიან გასაგებია რომ შეიძლება გახმაურება, გასაჯაროება არ უნდოდეთ, მაგრამ მოდიან უკვე აუცილებლად, ხო? პროცედურაზე. ისეთი მომენტებიც იყო, როდესაც წყვილი მოგმართავდა და ცოლმა მიუხედავად მრავალწლიანი თანაცხოვრებისა არ იცოდა რომ მეუღლეს სპერმის პრობლემა ჰქონდა. ანუ ეს რის თქმა მინდა, უბრალოდ მეუღლეებმა არის ხართ და ძალიან კარგი თემების გახსენება შეგიძლიათ და რეკომენდაციების მიცემა რაც თავარია. ანუ ერთმანეთის ისტორია არ იცოდა ორმა ადამიანმა. ქონია შემთხვევა, როდესაც ოჯახში, აი დაუშვათ ყავდა ქალიშვილი ბიჭიც, არ იცოდნენ რომ ქალიშვილთან გაკეთებული იყო დაუშვათ ინვიტრო განაყოფიერება, მერე მეორეც მოუყვანია დაუშვათ და მერე გაგვიგია რომ თურმე არ ცოდნიათ ერთმანეთის ამბავი რომ ინვიტრო განაყოფიერება ჩაიტარეს. ძალიან ბევრი ადამიანი გვწერს, ამიტომ მე თავსუფლებას მივცემ, იმიტომ რომ უშვილობა ეს ის თემა არის, რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ ჩვენს თანამოქალაქეებს 2157777 ეს არის ქალბატონი ნატალია ხონელიძის და კლინიკა ლიდერმედის საკონტაქტო ტელეფონი, როგორც წესი ჩვენ არ ვაცხადებთ მას, მაგრამ ძალიან ბევრი შეკითხვა არის ამასთან მიმართებაში, ასე რომ შეგიძლიათ ქალბატონ ნატოს მიმართოთ იქ და ჩაიტაროთ უყოფილი კვლევები. მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ ეს სტიგმა მაინც დარჩენილია და მე მიხარია, რომ ეს სტიგმა არის არა მარტო საქართველოში, არამედ თურმე მთელ მსოფლიოში, არსებობს მაინც მინიმალურად, თუნდაც აი განაყოფიერების ამ მეთოდის მიმართ, მაგრამ ის რომ პოპულარიზაცია ხვდებით, რომ 2000 წელს იყო ერთადერთი კლინიკა, სადაც ჩვენ ვიყავით და დღეს უკვე 15-ზე მეტი კლინიკაა საქართველოში, ეს ზუსტად ამ მეთოდის პოპულარიზაციაზე მიუთითებს, ხო? იმაზე მიუთითებს, რომ ბევრ პაციენტმა გადაწყვიტა აუცილებლად მზარდია, დიახ. ძალიან სასიხარულო ზარია ისევ ეთერში. დიახ, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ისა შეიძლება თუ არა ციკლის წინა პერიოდში, ანუ 2 დღით ადრე ან 1 დღით ადრე შადვის გახშირება. რისი გახშირება? რისი გახშირება? ხშირი შადვა, ანუ ხშირი შადვა ციკლამდე. წინა პერიოდში კი შეიძლება იყოს ხშირი შადვა, რაც ძირითადად თუ სხვა დროს ეს არ გქონიათ, ეს სიმპტომები არ გქონიათ, შესაძლებელია იყოს ორსულობა. და ორსულობამ თუმცა ამ ვადაზე ნაკლებად, მაგრამ მაინც იცის. იმ შემთხვევაში თუ ქალბატონი აღარ არის უკვე თქვათ ორსულობა, ანუ არ შეიძლება დადგეს ორსულობა ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში ის რომ ეს იცოდეს მენსტრუალური ციკლის წინ ეს სიმპტომი არსებობდეს, რეალურად არ არის ლიტერატურაში აღწერილი, თუმცა ყველაფერი ინდივიდუალურია და ინდივიდუალურად თუ ეს ახასიათებს პაციენტს, მაშინ ესე იგი ახასიათებს. მადლობა ზარისათვის. ქალბატონ ნატალია, ვარ 27 წლის, 2 წლის გათხოვილი ვარ, ბავშვი არ მყავს, ჰორმონებზე ჩავიტარე ანალიზი და მაინტერესებს რამდენად კარგი ან ცუდია, როგორ შეაფასებდითო?
დიახ, ჩამონთვალი არის ჰორმონები. კი ბატონო, თუ შეიძლება რომ იყოს ეს ძალიან ბევრი კითხვებია, შემდეგ უკვე მე ხაბატონ ნატოსაც გადავგამნი, რამდენად შესაძლებელი იქნება ამ კითხვებზე დაკავშირება და ჩვენ ალბათ სამომავლოდაც მოგვეცემა საშუალება რომ მოვიწვიოთ ლიდერმედის ექიმები, გინეკოლოგები და ბევრი კითხვებია გინეკოლოგიური მიმართულებით და ასე ვთქვათ მოთხოვნაც არის. კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა უთხრა ხაბატონ ნატოს, ხაბატონ ნატო გადაცემა იწურება სამწუხაროდ, ქრონომეტრაჟი არ გვაძლევს საშუალებას ამოწურვის. რა შეგიძლიათ რომ გითხრათ ჩვენ პაციენტებს მინდა გითხრათ რომ აბსოლუტურად შეგიძლიათ, რადგანაც არსებობს ონლაინ კავშირები, ჩვენ შეგვიძლია თქვენ ონლაინით Skype-ის საშუალებით გაგესაუბროთ აბსოლუტურად უსასყიდლოდ, იმიტომ რომ ვიცით ეს თემა რასთან არის დაკავშირებული და ეს უშვილობა როგორი პრობლემურია ყველა პაციენტისათვის და ნამდვილად დაგაკვალიანოთ და გაგცეთ რაც მთავარია კეთილსინდისიერი პასუხი და არა იმიტომ რომ მოგიწყვიოთ ან მოგიტყუოთ ჩვენს კლინიკაში, ნამდვილად არა. დღევანდელი გადაცემაც სწორედ აი ინფორმატიულობას და აი პაციენტთა ამ ხრივ ინფორმაციის მიწოდებას ემსახურება. იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ დავაანონსეთ თუნდაც ჩვენი კლინიკაც. იმიტომ რომ ეს არის მოთხოვნადი თემა, ეს არის ის თემები, რომელიც თითქმის ყოველ მეორე და მესამე ოჯახს აწუხებს, არა მხოლოდ გინეკოლოგიური პრობლემები, არამედ უშვილობის თემები და უშვილობისთან ბრძოლის ყველაზე საერთაშორისო და აღიარებული მეთოდი, რაც არის ინვიტრო განაყოფიერება, რომელიც ძალიან ბევრი ოჯახის გაბედნიერება შეუწყობს. კი, მაგრამ არამც და არამც არ არის პანაცეა ინვიტრო, ჯერ საჭიროა სწორი გამოკვლევა, სწორი დიაგნოზი და მხოლოდ ამის შემდეგ არავითარ შემთხვევაში მიგიხართ და ინვიტრო განაყოფიერებას იკეთებთ. რა თქმა უნდა, ამას უკვე წყვეტენ ექიმები, ალბათ ექიმედიკოსთა ჯგუფი, ვინც ადგილზე ნახულობს უსტ ანამნეზ პაციენტის მდგომარეობის. კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გითხრათ ხაბატონო ნატალია, თქვენ კი შეგახსენოთ რომ თქვენ უსმენდით და უყურებდით სამედიცინო გადაცემა პრევენციას, გადაცემის სტუმარი გახდათ კლინიკა ლიდერმედის ერთ-ერთი დამფუძნებელი, რეპროდუქტოლოგი და გინეკოლოგი პროფესორი ნატალია ხონელიძე. დიდი მადლობა, ჯანმრთელობას გისურვებთ. ყველას დიდი მადლობა. გადაცემა შეიცავს კომერციული შინაარსის ინფორმაციას. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ. სამედიცინო გადაცემა პრევენცია. გაიგეთ უფრო მეტი სხვადასხვა დაავადებებზე და მათთან ბრძოლის მეთოდებზე. მიიღეთ სასარგებლო რჩევები თქვენი ჯანმრთელობისთვის. FM 92.3